მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, დღეს ოთხშაბათია და რადიოს ეთერშია გადაცემა მე და გარემო. Როგორც ყოველთვის ვსაუბრობთ ჩვენ ბუნებრივ გარემოზე, მასთან დაკავშირებულ ნებისმიერ თემას განვიხილავთ გადაცემაში. დღევანდელი დღის თემაა ის ბიზნესი, რომელიც არის ეკომეგობრული ბიზნესი, ასე ვთქვათ. და ეკომეგობრული წარმოება აქვს ქართულ რეალობაში. საუბარია კომპანია Greenpack-ზე და წარმოგიდგენთ სალომე ქარელს, რომელიც არის კომპანია Greenpack-ის ბიზნეს განვითარების მენეჯერი. მოგესალმებით, სალომე. მოგესალმებით, მე პირველად ვარ თქვენ სტუდიაში და წარმატებებს ვუსურვებ თქვენ ეთერს. მადლობა. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს პანელს, სალომე მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. თვითონ სახელიც ისეთი ქვია ეკომეგობრული Greenpack-ი, თქვენს ორგანიზაციას და ძალიან საინტერესო იქნება, რომ ჩვენს მსმენელს უამბოთ, როდის შეიქმნა ეს კომპანია, რა არის, რა საქმიანობს და რა მიზანი გაქვთ ამ საქართველოს ბაზარზე და ასევე როგორც ვიცით ექსპორტზედაც გაქვთ ალკოჰოლის პროდუქცია. დიახ, ეკომეგობრულ ბიზნესზე თუ ვსაუბრობთ, მე შემიძლია სიამაყით ვთქვა, რომ ჩვენი კომპანია არის ერთ-ერთი პირველი ეკომეგობრული კომპანია, რომელმაც შეფუთვების მიმართულებით სრულიად ახალი გარემო შექმნა საქართველოს ბაზრისთვის. ჩვენ 2014 წელს დავფუძნით და ეს არის ზუსტად 10 წლის წინანდელი პერიოდი და თუ გავიხსენებთ იმ პერიოდს, მაშინ არ არსებობდა ისეთი პასუხისმგებლობები, რომელიც დღეს უფრო აქტუალური ხდება სრულიად მოსახლეობისთვისაც და ბიზნესისთვისაც, მათ შორის თუ უფრო დეტალურად გავიხსენებთ, შემიძლია ისიც ვთქვა, რომ ზუსტად Greenpack-ის დაბადების იდეა მაშინ გაჩნდა, როდესაც ვნახეთ თუ როგორ ფუთავდნენ სხვადასხვა საცხობ პროდუქტებს და ჩვენთვის ყოველს საყვარელ ხაჭაპურს პოლიეთილენის პარკში და შემდეგ კიდე მიკროტალღურში აცხელებდნენ. ამ რეალობაში გამოჩნდა ზუსტად Greenpack-ი და შეთავაზა პირველ რიგში ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც არ იქნებოდა ზიანის მომტანი ადამიანის ჯანმრთელობისთვის. პირველ რიგში ეს იყო ამოსავალი წერტილი და შემდეგ რასაკვირველია არ იქნებოდა ზიანის მომტანი გარემოსთვისაც. ეს იყო იდეა ფიქსი და რასაკვირველია თავიდან ძალიან გაგვიჭირდა საქართველოს ბაზარზე დამკვიდრება, ვინაიდან არც მომხმარებლის ქცევა არ იყო ამ მიმართულებით ჩვენთვის სასიკეთო და სახარბიელო და ბიზნესების დარწმუნებაც გაგვიჭირდა იმისთვის, რომ უარი ეთქვათ ერთის მხრივ ძალიან მარტივ შეფუთვაზე პოლიეთილენის პარკს და უფრო იაფზე, რა თქმა უნდა, რომ ჩანაცვლებულიყო ქაღალდის ალტერნატივით, რომელიც არის ეკომეგობრულიც და როგორც უკვე ახსენე, ჯანსაღიც. კონკრეტულად რა პროდუქტებზეა საუბარი, უფრო დეტალურად რომ ვთქვათ, რა საწარმოებს Greenpack-ი. Greenpack-მა თავიდან დაიწყო ქაღალდის შეფუთვებით და ეს მოიცავდა სრულ სპექტრს, რაც შეიძლება იყოს ქაღალდის შეფუთვები. ეს არის ერთჯერადი საცხობი პროდუქტებისთვის, პურისთვის და პურ პროდუქტებისთვის. ასევე გვქონდა ერთჯერადი ჭურჭელი ქაღალდისგან ნაწარმოები. ეს იყო პირველ პერიოდში და შემდეგ უკვე თანდათანობით როგორც ვიცით, პასუხისმგებლობები გაიზარდა, ჩვენ ნდობა მოვიპოვეთ მომხმარებლებისგან, ბიზნესისგანაც და შემდეგ უკვე დავიწყეთ სხვადასხვა ისეთი პროდუქტის განვითარება, რომელსაც კონკურენცია შეეძლო გაეწია საერთაშორისო დონის პროდუქტებისთვის. ეს ერთ-ერთი ინოვაციური პროდუქტი არის, გულისხმობ უქსოვადი ქსოვილისგან დამზადებულ მრავალჯერადი გამოყენების ჩანთებს და იმ პერიოდში ძალიან აქტუალური იყო, რომ ერთჯერადი გამოყენების შეფუთვებიდან გადავსულიყავით მრავალჯერადი გამოყენების
პროდუქტებზე და მსგავსი პროდუქტი შევთავაზეთ მსხვილ საერთაშორისო კომპანიებს, რომლებსაც უკვე ჰქონდათ თავიანთ პასუხისმგებლობაში სოციალური თემატიკაც და აირჩიეს ჩვენი პროდუქცია, რომ ერთჯერადი პლასტიკი რაღაცნაირად ჩაგვენაცვლებინა. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან რთულია ზოგადად ერთჯერად პლასტიკზე არა მარტო საქართველოს ბაზრისთვის, არამედ მსოფლიოსთვის ეს ძალიან დიდი გამოწვევაა და ალტერნატივის შოვნა არის ეჭვები იმასთან დაკავშირებით, არის თუ არა ქაღალდის შეფუთვები კარგი ალტერნატივა ამ ერთჯერადი პლასტიკის პარკებთან მიმართებით და ბოლოს რაც ვნახეთ, ერთ-ერთ ყველაზე ეკომეგობრულ გადაწყვეტილებად ითვლება მრავალჯერადი გამოყენების ჩანთა, თუმცა აქაც მნიშვნელოვანია რასაკვირველია მომხმარებლის ქცევაც, რაზეც ჩვენც დაწყებული გვაქვს მუშაობა, ამაში სხვადასხვა დონორული ორგანიზაციებიც გვეხმარებიან, თუმცა ამ მიმართულებით რასაკვირველია მუშაობა კიდევ გასაგრძელებელია. ერთია ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ პოლიეთილენის შეფუთვა რომ ამოვიღოთ, ხო? თავისთავად ეკომეგობრული შეფუთვა, როგორც ჯანმრთელობისთვის, ასევე პროდუქტის სასიცოცხლო ციკლის ბოლოსთვის, ანუ ჩვეულებრივი ხემასალისგან, ქაღალდისგან არის დამზადებული და შესაბამისად ბუნებას არ აზიანებს, ხო? მისი ბუნებაში მოხვედრის შემთხვევაში. მაგრამ პოლიეთილენის შეფუთვა, თუ კი ის არ შეგროვდა და არ გადამუშავდა და თქვათ ახალი პროდუქტი არ იწარმოა, ხო? და საკმაოდ რთულია. ეს ხომ არ არის ნახევრად მყარი მასალა პოლიეთილენის შეფუთვა და შესაბამისად ძალიან ჭირს მისი, ასე ვთქვათ, სეპარირება, შეგროვება და შემდეგ გადასამუშავებელ პუნქტამდე მიტანა. ბოდიში სალომე შეგაწყვეტინე, მაინტერესებს, როგორც ვიცი, გადიხართ ასევე ექსპორტზე. ხო? და ამასთან დაკავშირებით რამდენად უწევთ კონკურენციას იმ პროდუქტებს, რომელიც გარკვეულ სტანდარტს საჭიროებს, მაგალითად ევროპაში. და რომელ ბაზრებზე გაქვთ ექსპორტი? ბოდის გიხდით, მე მგონი სარეკლამო ჭრაზე გავდივართ არჩევნების, წინა საარჩევნო პერიოდში ვარ და დაგიბრუნდებით სმენელო დროებით. გიბრუნდებით გადაცემით მე და გარემო, საუბრობთ ეკომეგობრულ წარმოებაზე, კონკრეტულად Green Pack-ზე, სალომე ქარელთან ერთად. მოკლედ სალომე გავჩერდით ჩვენ ექსპორტზე და იმ კონკურენციაზე, რომელსაც თქვენი პროდუქტი უწევს სხვა, ასე ვთქვათ, ქვეყნებს. წინა საუბარს თუ უსმენდა მსმენელიც, ნახავდა რომ ჩვენ დიდი გზა გამოვიარეთ, ანუ ექსპორტის დასაწყებად ჯერ არის სამუშაოები ჩასატარებელი და ეს პრინციპში უკვე დასრულებული გვაქვს. მე ვგულისხმობ, რომ როდესაც ექსპორტზე გადის, აუცილებელია ოპტიმიზაცია, აუცილებელია ასევე საერთაშორისო სტანდარტის აღება. ამ კუთხით Green Pack-მა უკვე სამუშაოები ჩაატარა და სწორედ აქედან გამომდინარე, როდესაც დავიწყეთ პირველი საექსპორტო ბაზრების მოძიება, რასაკვირველია ეს იყვნენ სამეზობლო ქვეყნები და პირველ რიგში აზერბაიჯანში და სომხეთში დავიწყეთ ექსპორტი, ზუსტად ახსენეთ 20% არის ამ ეტაპზე საერთო წარმოებისგან ექსპორტის წილი, თუმცა ჩვენ ორიენტირი მაინც გვაქვს იმ ქვეყნებში, სადაც არის პოლიეთილენის პარკების მიმართ მკაცრი რეგულაციები და სწორედ აქ შეგვიძლია რომ ჩვენ არა მხოლოდ საქართველოს ბაზარს, არამედ საერთაშორისო ბაზარსაც შევთავაზოთ ალტერნატივა. აქედან გამომდინარე მოძიებული გვყავდა რამდენიმე ესეთი ბაზარი, სადაც პოტენციალი არსებობდა ჩვენი პროდუქციის განთავსების. ჩვენ ამ მიმართულებით ნაბიჯები გადავდგით. პირველ რიგში რასაკვირველია, ეს არის საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობა. ეს არის პირველ ეტაპზე უშუალოდ დაკვირვება თუ რა პროდუქტს აწარმოებს შენი კონკურენტი ევროპული კომპანია და როგორ შეგიძლია შენ მას კონკურენცია გაუწიო. გაუწევთ კონკურენციას, თუნდაც აი ამ პროდუქტის. შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად შეგვიძლია გაუწიოთ, ვინაიდან არა მხოლოდ დამკვირვებლად, არამედ ჩვენ მონაწილებადაც
წარსდექით რამდენიმე საერთაშორისო მსხვილ გამოფენაში და დაინტერესება ჩვენი პროდუქციის მიმართ იყო ძალიან მაღალი. ეს რასაკვირველია, სულ რაღაც 1 წელია დაწყებულია ეს პროცესი და მოლაპარაკებები, ასე ვთქვათ, აქტიურ ფაზაში არის, თუმცა კარგია რომ არსებობს კონტაქტები, არსებობს ასევე რაღაც გარკვეული შედეგები და ამ ქედან გამომდინარე შემიძლია ისიც ვთქვა, რომ ჩვენ როდესაც ვნახეთ თუ რა პოტენციალი აქვს ჩვენს პროდუქციას იგივე ევროპულ ბაზარზე და ასევე ამერიკულ ბაზარზეც, რა თქმა უნდა, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ სტრატეგიაში ჩაგვესვა წარმოების გაფართოება და თქვენ ეთერში ეს იქნება სიახლე, რომელსაც გავაჟღერებ Green Park-ი გადადის ახალ ტერიტორიაზე, ეს იქნება ნატახტაში, რაც შესაძლებლობას მოგცემს იმისა, რომ უფრო დიდ ტერიტორიაზე შევქმნათ უფრო მეტი წარმადობა და რაც მოთხოვნას დააკმაყოფილებს, რომელიც გაზრდილია საკმაოდ. თქვენ ახსენეთ, რომ 10 წლის გახდა ხო კომპანია და საინტერესო არის ეს განვითარება, რამდენად გაიზარდა მოთხოვნა თქვენს პროდუქტზე და ვინ არიან თქვენი მოხმარებლები, ხო? 10 წლის წინ ალბათ ეს ცნობადობა ამ საკითხების მიმართ კიდევ უფრო ნაკლები იყო. დღეს უფრო მეტ საუბრობთ, ხო, ამ ეკომეგობრულ მიდგომებზე ზოგადად და ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობაც გაიზარდა და მათ შორის ამ საკითხების მიმართ უფრო მეტი ყურადღების ეთმობა, ხო, ბიზნესების მხრიდან. ძალიან საინტერესოა, ვინ არიან თქვენი კლიენტები, ვინ არიან მოხმარებლები და რამდენად იზრდება ეს მოთხოვნა თუნდაც საქართველოს ბაზარზე. დიახ, ჩვენ შეგვიძლიათ ამ ვთქვათ, რომ მსხვილ სუპერმარკეტების ქსელებს სრულიად ვაკმაყოფილებთ და ეს ბაზარი სრულად მოცული გვაქვს და კარგია რომ ქართულ წარმოებას აქვს შესაძლებლობა რომ დააკმაყოფილოს ბაზარი. იქიდან გამომდინარე, ჩვენ რამდენიმე შოკური მდგომარეობა გამოვიარეთ უკვე, გულისხმობ პანდემიას თუ სხვადასხვა საერთაშორისო რყევებს და ქართველი ბიზნესები დარწმუნდნენ იმაში, რომ უფრო მეტი სანდოობა და უფრო მეტი დასაყრდენი შეიძლება გქონდეთ ქართულ ბიზნესებზე. ჩვენ საერთოდ წყვეტა არ გქონია პანდემიის პერიოდში და ვიყავით მუდმივი მომწოდებლები. მათი აქედან გამომდინარე, რასაკვირველია, ნდობა გაჩნდა მსხვილ კომპანიებში, თუმცა ჩვენი ასე ვთქვათ ამბიციაც იყო ის, რომ არა მხოლოდ მსხვილი კომპანიები, არამედ რაც შეიძლება მეტი კომპანია ჩაგვერთო ეკომეგობრულ გადაწყვეტილებებში და ჩვენ ვემსახურებით როგორც ბიზნეს, ასევე საცალო მომხმარებელსაც და შეიძლება ითქვას, რომ მაინც საბოლოო, ასე ვთქვათ, ჩვენი ორიენტირი არის საბოლოო მომხმარებელი, ვინაიდან სწორედ ისინი ცვლიან თავიანთი ერთი ქცევით სრულიად ბაზრის მოქმედებას და თუ ისინი უფრო მეტ, ასე ვთქვათ, არჩევანს გააკეთებენ ეკომეგობრულ შეფუთვებზე, რასაკვირველია, არა მხოლოდ Green Park-ი, არამედ სხვა კომპანიებიც, რომლებიც გადაწყვეტენ, რომ ეკომეგობრული შეფუთვების წარმოება დაიწყონ საქართველოში, ეს მთლიანად სექტორს გააძლიერებს. ამიტომ დიახ, აი ერთ მოქალაქეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თავის ქცევის ცვლილებაში. ანუ უფრო კონკრეტულად რო ვკითხო, მაგალითად, თქვათ, კორპორატიული შეკვეთა, ასე თქვათ, მე ვარ გარკვეული ოფისი, რომელსაც მინდა რომ გადავიდე სრულიად ეკომეგობრულ შეფუთვებზე, ასე ვთქვათ, საოფისე მოხმარებისთვის, ხო? ანუ ასეთი კლიენტებიც შეიძლება გყავდეთ, ხო? ანუ ინდივიდუალურ მოხმარებელს რას გულისხმობთ, ანუ ვთქვათ, პირადად, მაგალითად, თქვენ როგორც ანამ შეგიძლიათ დაგვიკვეთოთ თქვენთვის სასურველი დიზაინითაც შეგვიძლია შევქმნათ სხვადასხვა პროდუქტი და გვაქვს ასეთი მაგალითებიც ძალიან სასიამოვნო, რომ უშუალოდ იმ კომპანიებმა, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ კორპორაციული მდგრადობა თავიანთ ბიზნესებში დანერგონ, ან თუნდაც საკუთარი ინიციატივა, რომ გარემოზე ზემოქმედება შეამციროს მავნე, მათ ისინი გვიკავშირდებიან და ჩვენგან იღებენ, ასე ვთქვათ, კონსულტაციას, რა შეგვიძლია ჩვენ რომ გამოსავლად შევთავაზოთ მათ და დიახ, ჩვენ ამ მიმართულებითაც მუშაობთ, რომ არა მხოლოდ ჩვენი ბიზნესი, არამედ მათი ბიზნესიც იქნა გამომდინარე, რომ აირჩევენ ჩვენ პროდუქტს, გახდება უფრო მწვანე. ძალიან კარგია. პრემიუმ ხარისხის შეფუთვებზე თუ მუშაობთ და
და თუ მაგალითად ღვინის წარმოებებთან თუ გაქვთ თანამშრომლობა ღვინის წარმოებლებთან ჩვენ უფრო ნაკლებად ვინაიდან პროდუქტი თავის სპეციფიკიდან გამომდინარე მაინც სხვა არის და სხვა ასე ვთქვათ საქმიანობის სფერო გვაქვს თუმცა იყო მსგავსი მაგალითებიც მაგალითად პლასტიკის შესაფუთი რომელიც ექსპორტზე არის ორიენტირებული და ექსპორტად გაქვს და უნდა იყოს ყუთი და უშუალოდ შოკურ მდგომარეობებს რო გაუწევს ტრანსპორტირებისას პლასტიკის მაგივრად ქაღალდის პროდუქცია აირჩიეს და ჩვენთან ითანამშრომლეს თუმცა მასშტაბებზე ამ მიმართულებით ცოტა გამიჭირდება საუბარი ჩვენთან უფრო მეტი აქცენტი არის საცხობი პროდუქტებისთვის პურ პროდუქტებისთვის და აი ჩვენი ასე ვთქვათ ეს მრავალჯერადი გამოყენების ჩანთები. მათ შორის retail სექტორი. Retail სექტორი კი რასაკვირველია და შეიძლება ითქვას, რომ ეს ჩვენს მომწოდებლებთან მე გულისხმობ ნედლეულის მომწოდებლებს, რომლებიც ძირითადად იმპორტირებულია. გვაქვს ასე ვთქვათ სხვადასხვა კონსულტაციები, როგორ შეგვიძლია რომ ოპტიმიზაცია გავუწიოთ კიდევ ჩვენს პროდუქტს. სალომე, ბუნებრივად გამიჩნდა. მაგალითად, თუ შეიძლება ეს ეკომეგობრული შეფუთვის წარმოება მოხდეს გადამუშავებული მუყაოსგან ან გადამუშავებული ქაღალდის. რამდენად მისაღებია ეს ნედლეული თქვენი წარმოებისთვის, რომელიც გამოიყენება საკვებ პროდუქტებში? ეს არის დაყოფილი, რასაკვირველია, ამას აქვს თავისი სტანდარტი და როგორც გითხარით, ჩვენ ფლობთ საერთაშორისო აკრედიტაციას და ამ სტანდარტის მიხედვით მუშაობთ. აქ ჩართული არის სურსათის უნებლობაც და სურსათის უნებლობის პრინციპიდან გამომდინარე, როდესაც საკვებთან არის შემხევლობაში შეფუთვა, ის ვერ იქნება გადამუშავებული, უნდა იყოს ასე ვთქვათ ვირჯინი, ეგრეთ წოდებული. ამ მიმართულებით ამას ვიყენებთ, თუმცა იმ პროდუქტებში იმ შეფუთვებში, რომელსაც არ აქვს შემხებლობა სურსათთან, ეს შეიძლება იყოს ტანსაცმლის შეფუთვები, ასევე სხვადასხვა ტრანსპორტირებისთვის განკუთვნილი შეფუთვები, აქ რასაკვირველია, უფრო მეტი ორიენტირი ხდება ამ რეციკლირებულ პროდუქციაზე და დიახ, ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ამ მიმართულებით, რომ ეს პროდუქცია, რომელიც შემოგვაქვს სხვადასხვა ქვეყნებიდან ადგილობრივად, სხვადასხვა ინიციატივებში თვითონ გრინპაკი ჩაერთოს, რომ იმ პროდუქტს, რომელსაც ჩვენ ჩავაბარებთ რეციკლირებისთვის, შემდეგ ისევ მივიღოთ და ასე ვთქვათ, მინი ცირკულარული ეკონომიკის პრინციპი შევქმნათ. მსგავს თანამშრომლობა გვაქვს, ვინაიდან ჩვენ მაინც მცირე ნარჩენზე არის აქ საუბარი, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით გამართულად დაიწყო მუშაობა ქაღალდის ნედლეულზე, თუმცა გარკვეული პრობლემები გვაქვს ქსოვილის ნაწილში და ამ მიმართულებითაც ვცდილობთ, რომ ახალი გადაწყვეტილებები მოვძებნოთ, როგორ შეიძლება, რომ ადგილობრივ ბაზარზე მისი ნარჩენი გადაგვქნათ, ასე ვთქვათ, დოვლათად. და ბოლო შეკითხვა. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის, ანუ ის ასე ვთქვათ, რეგულაცია, რომელსაც ელოდება როგორც შემფუთველთა ნებისმიერი ბიზნესი, რომელიც შეფუთვების წარმოებით რეალიზაციით არის დაკავებული და ასევე გადამამუშავებელი სექტორით საუბარია შეფუთვების წარმოების გაფართოებულ ვალდებულებას. კი ბატონო. ამას დავსრულებლად შემიძლია რომ ვილაპარაკო, მაგრამ მოკლედ რომ თქვა, ჩვენს რასაკვირველია ველოდებით ამ რეფორმის აღსრულებას, ამას რამდენიმე შრიანი გადაწყვეტა შეიძლება რომ მოყვეს. ერთის მხრივ ბიზნესისთვის ეს არის, როგორც უკვე ვახსენე, ეს მთავარი გამოწვევა, რომელიც არის ნედლეულის ხელმისაწვდომობა ადგილობრივ ბაზარზე იქნება ამის მიღება შესაძლებელი, მეორე არის ეს ნარჩენის გარდაქმნა დოვლათად, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტორიც, რომ სხვადასხვა დონეზე, როდესაც იმართებოდა მოლაპარაკებები, სამწუხაროდ ბიზნესის ნაწილი მაინც მაქსიმალურად
ისე როგორც ჩვენ გსურდა ვერ ჩაერთო, გულისხმობ იმას, რომ ეს ვალდებულება მოიცავს იმ კომპონენტსაც, რომ დამაბინძურებელი იხდის და იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ზუსტად შეფუთვების მიმართულებით ადგილობრივი მწარმოებლებიც გვყავს და გვყავს იმპორტიორებიც, აქ რაღაც სხვა გადაწყვეტის მოძებნა არის საჭირო და ამიტომ ბიზნესის ხმით თუ ვიტყვი ძალიან ვისურვებდი, რომ დისკუსიაში მაქსიმალურად იყოს გათვალისწინებული ადგილობრივი წარმოებლების ასე ვთქვათ ჩართვის სურვილი ჩვენ ამ მიმართულებით მზაობას გამოვთქვა, მე შემიძლია არა მხოლოდ ჩემი კომპანიის სახელით, არამედ ზოგადად ვინც ამ პრობლემის წინაშე დადგება, მათი სახელითაც გავაჟღერო ეს თხოვნა, რომ უფრო მეტი დისკუსია იყოს, ვინაიდან მსგავსი გადაწყვეტილებები, ასე ვთქვათ, კერძო ინიციატივებით უკვე არსებობს და ჩვენ შეგვიძლია ძალიან კარგი მოდელით შევთავაზოთ, რომელიც იმუშავებს ძალიან კარგად ქართული წარმოებისთვის და ქართული ბაზრისთვის. ეს ძალიან კარგია კი ნამდვილად დაგეთანხმები, უბრალოდ უკვე გამოცდილება ჩვენ გვაქვს საქართველოში, ამაზონ წარმოების გაფართოებული ვალდებულება მეორე წელია, რაც ძალაში შევიდა და ინერგება 4 მიმართულებით, ხო ეს სპეციფიკურ ნარჩენებს ეხება, მაგრამ ეხლა ჩვენ საუბრობთ შეფუთვის ნარჩენებზე, რომელიც არის ყველაზე დიდი ნაკადი, ხო, მოცულობის და ეხება ყველას, მათ შორის როგორც საყოფაცხოვრებო დონეზე, როგორც მოსახლეობას, ასევე მეწარმეებს, საწარმოებს, ბიზნესებს. სამწუხაროდ ბიზნესი საკმაოდ ინერტული იყო პირველ ეტაპზე, როცა ინერგებოდა ეს წარმოების გაფართოებული ვალდებულება, მაგრამ დღეს უკვე ასე თუ ისე მეტი ინფორმაცია აქვს, მეტად გაცნობიერებული აქვს, ხო, ეს რას უკავშირდება და ფიქრობ, რომ ამ შეფუთვებზე შეგვიძლია უკეთესი შედეგი დავდოთ. მე ამის თქმა მინდა, თუმცა სამუშაო ბიზნესთან მაინც ბევრი არის, როგორც საზოგადოებასთან, რომ სწორად მივიტანოთ და გავაგებინოთ, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ და რისთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს, რომ რა უპირატესობა აქვს ამას, ხო? აი, რაზეც თქვენ საუბრობდით, რომ მოკლედ ამას გარემოსდაცვითი კუთხიდანაც უნდა შევხედოთ და მეორე ეკონომიკური სიკეთეებიც მოძდევს, ხო? მათ შორის დასაქმებული ადამიანების სახით და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია. დიდი მადლობა სალომე მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ და ვისურვებდი, რომ ერთ-ერთი წარმატებული კომპანია ყოფილიყო თქვენი გრიპაკი. მხოლოდ და მხოლოდ წარმატებას ვისურვებ. დიდი მადლობა კომპანიას სალომეს პირადად, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად არის ჩართული, ასე ვთქვათ, და ძალიან ახლოა გარემოს დაცვის თვალსაზრისით და ძალიან აქტიურია მიმართულებით, როგორც ჩვენ ფუთბოლთა კლასტერის მხრიდან, ასევე როგორც კომპანიის მოსამსახურე. წარმატებები. უღმესი მადლობა. ჩვენ კი ძვირფასო რადიო მსმენელებო დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. მადლობა.